ქალების დასაქმებას ხელს უშლის დეკრეტული შვებულების გაუმართავი რეგულაციები. ამის გამო, თუ მდგომარეობაში არიან დასაქმებული ორსული და მეზოზური ქალები. არსებული შრომითი კანონმდებლობის მიხედვით, დეკრეტული შვებულებით გათვალისწინებული სახელმწიფო გადასახადი ამ ქალების რეალურ ხელფასზე ბევრად ნაკლებია. ხოლო კერძო სექტორში დასაქმებული ქალების დეკრეტული შვებულების ანაზღაურება დამსაქმებლის კეთილმებაზეა დამოკიდებული. Ამის გამო ქალები ხშირად ზარალდებიან ფინანსურად. Ასევე დამსაქმებლის უმრავლესობა ორსულ ქალს არაპროდუქტიულ თანამშრომლად მოიაზრებს და მის სამსახურში აყვანას ერიდება. Დედები განსაკუთრებით რაიონში ვერ გადიან სამუშაოდ, იმის გამო, რომ მათ საცხოვრებელ ადგილთან ახლოს ან საერთოდ არ არის საბავშვო ბაღი, ან მისი ფუნქციონირების გრაფიკი არ არის მორგებული დასაქმებული ქალების სამუშაო განრიგზე. Განსაკუთრებით რთულ ეკონომიკურ მდგომარეობაში არიან მარტოხელა დედები. Ქვეყანას არ აქვს ალიმენტების გადახდის კონკრეტული მექანიზმი. Ალიმენტების გადახდა კაცების კეთილ სინდისიერებაზეა დამოკიდებული, რის გამოც ბავშვებზე ზრუნვის ფინანსური ტვირთი მეტწილად ქალებზე მოდის. Ქალები საქართველოს მოსახლეობის 42% შეადგენენ. Მათი ეკონომიკურ საქმიანობაში ჩართვა ქვეყნის განვითარების ერთ-ერთი გარანტიაა. Ქვეყანაში ქალების დასაქმების მაჩვენებელი შეადგენს 42.9%, ხოლო კაცების 67.1%. თანასწორობა გვჭირდება.